მაყურებლებო და მეგობრებო. მე დღეს გადავიღებთ Dream League 2016-ს. ანუ მე ჯერ ეხლახან დავიწყე Dream League და იმედია რომ ნელ-ნელა ავქაჩავ და ავალ ძალიან დიდ დონემდე. ადრე კი მეწერა Dream League, მაგრამ ნუ მუღამს ვერ უგდებდი რა. ხოლო ახლა კი დავუგდე მუღამი და სულ გუშინ დავიწყე და დიმიტრი პაიეტი ვიყიდე. ნუ მევასება რა, ეგეთი ფეხბურთელები შევიდა რომ ურტყავენ და გოლები გააქვთ. და მოდი აბა გამოვცდი ახლა მე დიმიტრი პაიეს როგორია თქვენ თვალწინ. ანუ ეს ნუ სისწრაფე არ ეკლდება, შორიდან კარგია. მოდი აბა ეხლა ვეცადოთ რომ მოვიგოთ მაინც. თუ არ წავაგებთ, მოვიგოთ ამ ფრე მაინც დავამთავროთ. ჩვენ ამათთან ერთად. აბა ნახოთ, დიმიტრის გავუგდე. ანუ ჯერჯერობით ანუ არ ვარ რა დიმიტრი პაიე და არ გირჩევთ რომ იყიდოთ. მე მეგონა მაგარი, მაგრამ არ ყოფილა დრემლიგაში, თორემ ისე არის. აი ნახეთ, სულ ართმევენ ბურთს. სისწრაფეში თითქმის დაცვა უტოლდება. და აი 1-0, კარგია რომ ვიგებთ და დავწინაურდით. ნუ სანამ მე ამ ვიდეოს გადავიღებდი, მე უკვე რამოდენიმე თასის აღება მოვასწარი, მაგრამ არა უშავ რა. დიმიტრი პაიეში მივეცი მილიონ კი არა, 1895. ნუ კარგი ყოფილა ეხლა ვამჩნევ, წეღან რო ვთქვი ცუდიაო. ნუ არა, აი ნახე რა კარგად ჩამოიტოვა და მეგარისკენ კარგად დაარტყა. ასე რომ იყიდეთ რა, სულ არაფერს ჯობია, თან კარგ ფასად იყო. 1500 რაღაცა მივეცი. ასე რომ კარგია, ეხლა მინდა რომ ვიყიდო ნავასი მეკარე, შორიდან დავალ. მეკარე რომ ვიყიდოთ ნავასი და იქნება გავაძლიეროთ კარებიც, რადგან ჩემი მეკარე, ანუ ცალ-ცალზე რამდენჯერაც გამოვიდნენ ჩემთან, ვერც ერთხელ ვერ მოახერხა, რომ ბურთი აეღო და იქნება კეილორ ნავასმა მაინც შეძლოს რამე, რომ მოგვიხერხოს და აიღოს ხოლმე. ანუ კეილორ ნავასი ღირს 800 ფული ღირს და რავი რა, მე მინდა რომ მოვიგო ესო და ვიყიდო რონალდო, მესი, რაც კი ყველაზე მეტად კი მინდა ვიყიდო ლევანდოვსკი ამ თამაშში თითქმის ყველაზე ძლიერია. ძლიერი არის ლევანდოვსკი, 96-იანია და 3100 რაღაცა ღირს. ხოლო რონალდო და მესი, რონალდო ღირს 2600 რაღაცა და 93-იანი ძალა აქვს. ხოლო მესი კი 2500 რაღაცა და 92-იანია. აბა მოდი დავარტყმევინოთ დიმიტრი შორიდან. როგორც ხედავთ, ანუ ვერ დაარტყა, ამის შემდეგ ცოტა ძალას მივცემ. რა ვიცი, ეს ვიდეო კარგად უნდა გამოვიდეს, მალა სულ დამავიწყდა. მე ვარ ახალი იუთუბერი, გიგა კულულაშვილი და რა მინდა რომ გავქაჩო YouTube-ში ძალიან და რავი, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და ასე შემდეგ. თუ რაიმე შენიშვნები გაქვთ, მომეცით და მე ამ შენიშვნებს გავითვალისწინებ და შემდეგ ვიდეოში ავტვირთავ. ან რამე თამაში თუ გინდათ, თქვენ თამაში დაწერეთ და იმ თამაშის ვიდეოს მე ავტვირთავ აუცილებლად და რაღაცა ხრიკებსაც გასწავლით.. გასავლით. ახლა კი დავუბრუნდეთ დრემბლიგას და ვითამაშოთ კვლავ. აი ეს გოლიც რაღაცა ამოვაგდო და ვერ დავინახეთ, აი განმეორებაზე. აქა და აქედან პაიეტს მივეცით და დაარტყა და გოლი, ულამაზესი გოლი გაიტანა. ჩემო მეგობრებო. მოდით აქ ეხლა კიდევ დამავიწყო, მე ასევე Clash of Clans ვიდეოებს და თუ მოგეწონებათ ისიც დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და ასე შემდეგ. კიდევ მითხარით, თუ რომელ გუნდს რო ვეჯიბრები, რომელ გუნდს გადავუღო ვიდეო, კომენტარებში დაწერეთ და მე იმ გუნდთან როცა შევეჯიბრები, აუცილებლად გადავიღებ ამ ვიდეოს. და აუცილებლად თუ კი კვლავ გავიმეორებ, თუ მოგეწონება დაალაიქეთ და დააკომენტარეთ ეს ვიდეო. ანუ აქეთ პაიეტი კარგი ყოფილა, აბა შორიდან დავარტყმევინოთ. რა კარგებს, კარგსაც ურტყავს პრინციპში და კარგია რო ვიყიდე. უკვე მომწონს. ნახე. აუ ამათ მეკარე რა კაი ბურთებს იღებს. აბა ერთი გავითამაშოთ ბურთი. აი ეგ შევაგდოთ. და პაიეტს გოლი გავატანოთ. ანუ კვლავ პაიეტი და პაიეტი, მოკლედ მაგარია ეს დიმიტრი პაიეტი. ნუ იყიდეთ რა, დამწყებისთვის მოკლედ კარგია. ნუ მე ამით გემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და მომავალ ვიდეოში.